მანჩესტერელთა ზეიმის კიდევ ერთი ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ გულშემატკივარი გიორგი კინგლაძის სახელს სკანდირებს. გიო. მოგეხსენებათ კინგლაძე 90-იან წლებში ასპარეზობდა მანჩესტერ სიტიში და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წელი გავიდა ამ ამბის შემდეგ და უამრავი მაღალი დონის ვარსკვლავი თამაშობდა მანჩესტერ სიტიში, გერიროთ, რომ გიორგი კინგლაძე გულშემატკივრების დამორჩეული კერპია მანჩესტერში. შემოერთება მაგარია. გიო.